განქარდა უკვე როსმე ნამღერი ნაოცნებარი ჟამი ლაღობის გადავიყარე მხოლოდ ნაღველი თუ შევრჩა გულის ფუჭინაყოფი დაიმსხვრა ხელი თავის მოსურნის ჩემი ბავშვობის ოქროს გვირგვინი აწყობს იმ წუხარი და მარტოსული და ველი როდის მოვა სიკვდილი ასე სტეპ და სტეპ როს აღრენილი ქარბუქინ ამქრავს ხამით მოთობილს გამძარცულ ხეზე ობლად შტანილი სახსახებს ხოლმე მხოლოდ ფოთოლს